ალბათ გაინტერესებთ მსოფლიო ჩემპიონები ახალგაზრდა ასაკში როგორ თამაშობდნენ ხოლმე. 9 წლის მაგნუს კარლსენი ამ პოზიციაში თამაშობს თეთრი ფიგურებით, როდესაც შავებმა უპასუხეს H6-ით, ემუქრებიან მხედრს. ალბათ დიდი ნაწილი მოჭადრაკეები ფიქრობდა ამ მხედრის სადმე წაყვანაზე, თუმცა მაგნუს საერთოდ სხვაგეგმები გაჩნდა და პირდაპირ გადადის შეტევაზე. კლავს პაიკს H7 უჯრაზე. როგორ მოიქცეს შავები? თუ აიყვანენ მაგალითად G5-ზე მხედარს, აქ იქნება ლაზერი არვა თეთრების გამარჯვებით, ამიტომ შავი იძულებულია აიყვანოს H7-ზე. ლაზერი, რასაც მოყვება ეტლი ცერვა ქიში. ერთადერთი გაგრძელებაა ლაზერი დერვა, ეტლი დერვა, მეფე დერვა მხედარი F7-ი ჩანგალით და საბოლოო ჯამში თეთრებს დარჩება ზედმეტი ფიგურა და რა თქმა უნდა პარტიაც მარტივად მივიდა გამარჯვებამდე.